Masha Semechla Moklet Navajosa Svetri, Arvizi Vahol Ratma und Adam Nebditkun Talkos. Ich schlage auch die Kötaromovedi, was Televisiasche Vorrat. Der Posneri, der Chamosuliat, habe ich Ormuz Dat Megubartanertat, im Mistus Rom Gadaicha, der Sakartolische, da Badebisdre, Sarah Zgarkoli, Tradizia Konia, Turme Messa mit Hdeba, Asetiram, Rasat Mokwa, Samokalako Aktivist, der bis Protesti, Ramdenat Samartliani, Tweniasritis Protesti, Maschiro des als Posneri. Ცნობილია როგორც რუსული პოლიტიკის პროპაგანდისტი, რომელიც ამბობს ისეთ რამეებს საქართველოზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რაც არც ერთი ქართველისთვის და არც ერთი ჩვენგანისთვის არ არის მისაღები და ამ დროს მას ხვდებიან ესკორტით, აცილებენ სასტუმრომდე და შემდეგ აძლევენ საშუალებას, რომ რესტორანში იყვნენ კომენდანტის საათის დროს, მაშინ როდესაც შეკრება რესტორანში აკრძალულია, ეს ადამიანები იყვნენ, იქ მივიდნენ სამართალდამცავები, ამ შეშინი შესულები არიან, ნახოთ როგორ დასრულდება ეს ყველაფერი. წესით ალბათ ყველანი უნდა დააჯარიმონ უნდა რესტორნის მეპატრონეც და სასტუმროც მეპატრონეც, მაგრამ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, მით უმეტეს მაშინ, როდესაც წავიკითხე ალბათ უსმენდით შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ შეერთებული შტატების მოქალაქეა და არა რუსეთის მოქალაქე. ეს თუ ცვლის რამეს თქვენთვის და ზოგადად თქვენი განწყობა და კომენტარი, ვიდრე დაუბრუნდებით კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, აქციას. Могут какие-то вертхалы могут сальмебить, ты тебе надо было мотовить, ты смеешь сальмебить, конечно, по поревелс. Нам твой телевизор широче мы будем, телевизор широко поревелс, устат эхлагавике. Ам бы все сахеп там. Эй, мне Zogadat, ჩვენ ყოველთვის მიგვაჩნდა ეს COVID რეგულაციები სრული აბსურდი. Მათ შორის აი აქ რასაც ყვებოდა ზურა ჯაფარიძე, ხო? Ანუ ეს იყო ჩვენი პროტესტის მთავარი ამბავი. Ახლა ნახეთ აქ ორი თემა ებმება ერთმანეთს. ერთი რომ ადამიანი რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე თუ რაღაც მოკლედ პრორუსია და პროპუტინისტია თუ რაღაცა, ერთი ეს თემა და მეორე აქ ჩვენი COVID რეგულაციები, რომელიც ჩვენ საკუთარი თავისთვის გვაქვს დაწესებული და ამ კაცს შეიძლება არ არისო COVID რეგულაციები, PCR პასპორტები ქონდა ყველა. მაგას ვთქვი რა, რომ ახსნანო, უბრალოდ ჩემი დამოკიდებულება გითხრათ, რაც 15 წუთში ჩამომიღალიბდა. კი ბატონო. ანუ ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ნებისმიერი რაღაც ფორმალური კანონების დარღვევა ცუდია, მაგრამ ჩვენ ხო ზუსტად გვესმის, რომ ეს რეგულაციები ზოგადად მთელი ქვეყნისთვის არის პრობლემა. ნახეთ, აი ჩვენ ვართ ახლა პოლიტიკურ კრიზისში. პოლიტიკურ კრიზისში რისთვისაც სავარაუდოდ თქვენმე დამპატიჟეთ თქვენს გადაცემას. ჩვენ უნდა გვესაუბრა სულ სხვა თემაზე, ვახო, მაგრამ არა უშავს მაგაზე, ვიცი რომ თქვენ მე რომ მაგაზე გადავიდე, ანუ მე მაგიდა რომ კიდევ გვექნება საშუალება. მაგაზე გადავიდე, რომ ზუსტად აი რასაც ახლა მე ტელევიზორში ვუყურებდი, მე მგონია რომ ეს არის ნაწილობრივ მაინც იმის გამოხატულება, რა პოლიტიკური კრიზისის მიდის ქვეყანაში. გახსოვთ ალბათ გავრილოვის ამბავი. რა თქმა უნდა, მაგას რა დაგვაქვს. ხო, ანუ აი მაგალითად ეს მოლაპარაკებები, რომლებიც მიდიოდა, ხო, უკავშირდებოდა ერთ-ერთი თემით, აი ამ გავრილოვის ამბავს. Და ეხლა ისევ ანალოგიური სიტუაცია. ხო, ხო, აი ამნისტიას რაც უკავშირდებოდა, ანუ თემა რატო წამოვიდა, რომ ჩვენი პრობლემა იწყება იმის გამო, პოლიტიკურ პრობლემაზე ვსაუბრობ მე. ამ კონკრეტული кейსის ბევრი არაფერი არ ვიცი, როგორც გითხარით, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ჩვენი მხარეები, ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს უპირისპირდება ისე აგრესიულად და ისეთ ბრალდებებს უყენებს ერთმანეთს. ფაქტობრივად ორივე ერთმანეთს დანაშაულებს რუსეთის წარმომადგენლობაში, რუსეთის რუსეთის მხარდამჭერების ფარველობაში და ასე შემდეგ. და ჩემი აზრით ეს არის ჩვენი პოლიტიკური დღევანდელი სიტუაციის გაგრძელება. არა იმდენად ეს პოზდერი მართლა რაღაცა საქართველოს მტერია, მე როგორც უბრალოდ აქვე მესმოდა, რამდენჯერმეა ეს ადამიანი საქართველოში ნამყოფი და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, აი ეს გამწვავება უკავშირდება საქართველოში არსებულ პოლიტიკურ კრიზისს, რომელსაც ემოციურად უცბად გავრილოვის ანალოგიური ვინმის ამ კრიზისს ვახოთ, თქვენი აზრი მაინტერესებს. აი დღეს ჩვენი არანორმალური სიტუაცია, დაწყებული იქიდან, რომ აი ესეც ხო სწორად აღნიშნეთ, ესეც კრიზისის ნაწილია. აი ეს კრიზისი ეხლა ვინ გამოიწვია, რამ გამოიწვია? ეს ადამიანები აი სახეზე ხო გვეცნობა? თუ ვინ? თუ შეიძლება. ეს ადამიანები სახეზე მეცნობა უყურებ, ეს ადამიანები ყველა პოლიტიკურ პროტესტშიც მონაწილეობენ, ხო გესმით? ანუ სინამდვილეში ქართულმა ოცნებამ და ოპოზიციამ კრიზისი გამოიწვევეს ერთობლივად. ანუ ისეთი კრიზისი, სადაც
ჩხუბის გარდა სხვა მოცემულობა, სხვა საშუალება აღარ არსებობს. ეს კრიზისი ხა ერთობლივად გამოიწვია. ეს არ უნდა მისულიყვნენ აქტივისტები და პოლიტიკოსები. პროტესტი არ უნდა გამოეხატათ. ვახო, აი კონკრეტულად მიპასუხეთ. იქ აქტივისტები არ უნდა მისულიყვნენ და პროტესტი არ უნდა გამოეხატათ. რეგულაციებთან დაკავშირებით, პოზნერის ქვეყანაში ჩამოსვლასთან, ესკორტით მიცილებასთან დაკავშირებით, აი ამაზე უნდა გამოეხატათ თუ არა პროტესტი. პროტესტი სხვა აქვს თავისი ხარისხი. როგორი ხარისხის პროტესტი იქნება? Ну тут ახლა პოზნერი იმსახურებს აი ამ სახის პროტესტს. Ანუ ჩვენ ახლა ამაზე დიდი პრობლემა, ვიდრე პოზნერის საღამოს ვახშამი. ამაზე მეტი გასაპროტესტებელი როგორ არა გვაქვს? ან ზურა ჯაფარიძესთან რომ მიდიოდა პოლიცია და იმას რო კეტავდა ჯიმს იმას ამას. იქ რატო არ აღშფოთდებოდით? აკაც იგივე სიტუაცია. რა განსხვავება? ზურა ჯაფარიძე და პოზნერი ერთი და იგივეა, მაგრამ თეკლასთან უნდა გადავიდეთ. ზურა ჯაფარიძე და პოზნერი რა მეტად? ზურა ჯაფარიძე და პოზნერი ვერ იქნება ერთად. და დაიძა მაშასე კვლავ გრძელდება პროტესტი. მართალია სამართალდამცავებმა თქვეს, რომ დააჯარიმეს ეს ადამიანები, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის ჯერჯერობით სარწმუნო ინფორმაცია. პროტესტი გრძელდება. ხო, მეგრელიშვილი არც ამ პროტესტს იწონებს და არც ზოგადად თვლის, რომ ასე უნდა იქცეოდნენ ადამიანები. პარლამენტში არსებობს, რომელიც თვლის, რომ საერთოდ არალეგიტიმურია ხელისუფლება, ამ არალეგიტიმურ ხელისუფლებას ხოლს რაღაცა მარტივი კანონების აღსრულებას. სასაცილო და სისულელია ეს ყველაფერი.